Ali se da sam to robu organizacijom, se čas kao ispozicija da, ali isti nega sa kmeta sam istruo, no mat kao ispozicija da muhata. A všem to je ši čven, najmä specialuli, tam schodeba arts kabukete biata, veruni arts sa jada ača gdine, si mi mesta usta, ahla sam instruo tam sa arka gdine, sa ravi se zbicit tigi chani. Me pikro pro argil sam incidentis zalian dramatizeba, magram ისო გაურკვევლობა დარჩა და ღია კითხვები დარჩა და საი არ არის კმაყოფილი და მხოლოდ ერთი მხარე აცხადებს, რომ ინციდენტი ამოწურული, ეს ფაქტია. მაგრამ მე არ მგონია, რომ რაიმე სერიოზული ცვლილებები მოყვება ამ საქმის გაგრძელებას და ჩვენს ადგილს ვერ ხედავ საქმეში. მართალი გითხრათ, ახლა მე ვერ წარმომდგენია, რომ ვინმე ამ მონაწილეებზე უკეთესად გაერკვეს არსებულ კონფლიქტურ სიტუაციაში. პრობლემა არის, რომ ქვეყანაში ცოტაა კარგი პოლიციელი. იმიტომ, რომ ასეთ ხალხს აწინაურებენ, რომ პრობლემა არის. პროფესიულად კარგი პოლიციელი არის პრობლემა. ვერ იქნებოდა ვერავინ პოლიციაში, ვინც არ მოემსახურდა ნაც მოძრაობას. ამიტომ უნდა იცოდეთ, რომ თელია ბედია კი არა, ელი პოლიციური შემადგენლობა არის კითხვის ნიშნის ქვეშ, მაგრამ ეხლა მე რო ღარიბაშვილი ვიყო, ყველა პოლიციელი სხვა რა გაუშვებ. მიშელ სააკაშვილი ერთხელ რაც ქნა სიბრძნე, იმას ხომ ვერ გავიმეორებ. ამიტომ მოქალაქეები შეიძლება ამაზე არ ფიქრობენ, მე ხო ფიქრობ და მოგვიწია ამაზე ფიქრი. პრობლემა არის ყველა პოლიციელში, ყველაში. ამიტომ ჩვენ ასე ერთი-ორი კაცის ამოგდებით სისტემიდან ვერაფერს ვერ შევცვლით. ჩვენ უნდა შევცვალოთ დამოკიდებულება, რომ ხელისუფლების ცვალებადობასთან ერთად პოლიცია, ესე იგი, ასე იოლად არ ხტებოდეს ნავიდან ნავში, არამედ იყოს დეპოლიტიზებული თავიდანვე. ჯერჯერობით ამის მიღწევა ძნელია, მაგრამ